Qəzəylilər bəkilər, sən mənim nazlı gəlin, incə belində kəmər, baharın elçisidir, Bəzəylilər bəkilər, yurdumuza yaz gəlir. ახლა კი როგორც ხედავ, ასე ვთქვათ, ჩვენი საპატიო სტუმრები მობრძანდნენ ნოვრუზ-ბაირამის მოსალოცად და პირველ რიგში მინდა სცენაზე მოვიხმო ჩვენი ქვემო ქართლის გუბერნატორი ბატონი პაატა ხიზანაშვილი. ალყიშლარ ქვემო ქართლი ბერ გელსინ გუბერნატორონა ჯანაბ პაატა ხიზანაშვილია. ბუირსუნ ჯანაბ პაატა. თქვენი აპლოდისმენტები ძვირფასო სტუმრებო. ქვემო ქართლის გუბერნატორი ბატონი პაატა ხიზანაშვილი. Daha gürültülü alkışlar, daha çünkü çok değerli konaklarımız buyurdular Marneulya Novruz Bayramı tebrik etmek için. ნოვრუზ ბაირამს გილოცავთ ძვირფასო თანამემამულენო. Alkışlar. Təbrik ederim. ჩვენ ძალიან ლამაზი დღესასწაული გვაქვს და ამ დღესასწაულის მოსალოცად ქვემო ქართლში გვეწვივნენ ჩვენი ქვეყნის პირველი პირები. სცენაზე ვიხმართ საქართველოს პრეზიდენტს ბატონ გიორგი მარგველაშვილს. Daha gürültülü alkışlar istəyirəm. Alkışlar olsun. გამარჯობა. გამარჯობა. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ძალიან მიხარია ყოველ წელს აქ თქვენთან ერთად ყოფნა და ნოვრუზ ბაირამის, გაზაფხულის შემოსვლის, ახლის დაბადების, ახლის დაწყების თქვენთან ერთად ზეიმი. გილოცავთ და გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას. ყოველ წელს მიხარია, როდესაც ჩამოვდივარ აქ და ვხედავ როგორ განახლებული არის მარნეული, როგორ თქვენი შრომით, თქვენი ღვაწლით, თქვენი დაუღალავი მუშაობით, თქვენ კიდევ უფრო ლამაზ ხდით თქვენ ქალაქს. მინდა მადლობა გითხრათ იმ მუშაობისთვის და იმ თავდადებისთვის, რომლითაც თქვენ აძლიერებთ ჩვენ ერთიან სამშობლოს. მინდა მადლობა გითხრათ იმ ჩართულობისთვის, რომლითაც თქვენ აძლიერებთ ჩვენ საზოგადოებას. საქართველოს მოქალაქეები, აზერბაიჯანული წარმოშობის არიან მართლა მნიშვნელოვანი შემადგენელი ქართული ერთიანი სახელმწიფოსი და ერთიანი სივრცის. სულ რამდენიმე დღის წინ ჩამოვედი ბაქოდან, სადაც ვხვდებოდი ჩვენს მოძმე სახელმწიფოს ხელმძღვანელებს და ერთად ვსაუბრობდით იმის თაობაზე, როგორ გავაძლიეროთ აზერბაიჯანი და საქართველო, როგორ აზერბაიჯანმა და საქართველომ მისცეს კიდევ უფრო დიდი შანსები ჩვენს რეგიონს, უზრუნველყოს მშვიდობა და განვითარება ჩვენი რეგიონის. გულითადად გილოცავთ დღევანდელ დღეს, გისურვებთ გამარჯვებას, წარმატებას და კიდე მეტ აღმშენებლობას, კიდე მეტ დამშვენებას თქვენი მშვენიერი მარნეულის რაიონის და ქალაქის. გაიხარეთ და გილოცავთ. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო. ჩვენ ძვირფასო თანამემამულენო, დღეს მოსალოცად მოვიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი გიორგი კვირიკაშვილი. გთხოვთ მივესალმოთ. ჩემო დებო და ძმებო, გილოცავთ ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულს. გილოცავთ ახალ წელს. სიცოცხლის, სიხარულის, განახლების დღესასწაულს. ნოვრუზ ბაირამინიზ მუბარეკ ოლსუნ. ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ერთად, ერთ ოჯახში, ერთად ვაშენებთ ძლიერ ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს, ჩვენს საქართველოს. ჩვენ გვერდში ვუდგავართ ერთმანეთს, ჭირსა და ლხინში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მომავალი თაობები კიდევ უფრო ხელიხელჩაკიდებული ააშენებენ ჩვენი ქვეყნის კიდევ უფრო უკეთეს მომავალს. მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გვყავს ასეთი სიმდიდრე, ჩვენი აზერბაიჯანელი ეროვნების. თანამოქალაქეები არის ჩვენი ქვეყნის სიმდიდრე. მე ასევე მიხარია, რომ თქვენ ინარჩუნებთ მჭიდრო კავშირს აზერბაიჯანთან, ჩვენს მეგობარ მოძმე ქვეყანასთან. მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ დღეს გვყავს ისეთი ახალგაზრდობა, რომლითაც ჩვენ ყველანი ვამაყობთ. შარშან ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულზე მე შევხვდი აზერბაიჯანელი ეროვნების ჩვენს თანამოქალაქე, ჩვენს ახალგაზრდებს და მე ამაყი დავრჩი ამ შეხვედრით, როდესაც დავინახე ისეთი ადამიანები, რომლებიც ააშენებენ ჩვენი ქვეყნის საუკეთესო მომავალს. ჩვენ ერთად უნდა ვიშრომოთ, გვერდი გვერდში დგომით უნდა ავაშენოთ ისეთი ქვეყანა, სადაც ჩვენი ოჯახები, ჩვენი შვილები, ჩვენი შვილთა შვილები უკეთესად იცხოვრებენ. კიდევ ერთხელ გილოცავთ, ვულოცავთ თქვენს ოჯახებს, გისურვებთ მშვიდობას, დღეგრძელობას, ნათელ მომავალს, ხვალინდელი დღის რწმენას, დღევანდელი დღის ზეიმში ჩვენ ვერთიანდებით ერთად, ერთ ძლიერ ოჯახში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ ძალიან ნათელ, ძალიან სახალისო ხვალინდელი დღის იმედით აღსავსე დღესასწაულს. გილოცავთ დღევანდელ დღეს. Təşəkkürlər dəyərli qonaqlarımıza. Təbrik üçün indi isə səhnəmizə dəvət etmək istəyirəm kimi Bahar qızını gözəl bir bayram об-հավասını gətirsin. Ეხლა კი სცენაზე მოვიხმაროთ ჩვენი გაზაფხულის დედოფალი და ასე ვთქვათ დაისადგუროს აქ ნამდვილმა გაზაფხულმა. ძალიან კარგი. გაზაფხული ჩვენ სცენაზე. გაზაფხულის დედოფალი. Size yar olsun, sevilenler, sevenler, yurdumuza yar.